Bocho, am bermakazio ma, bocho, rogor moiqona, sole, bocho, anu in gamoqo, ise shtare ikneba, tqoba, shtare ikneba, voqona, rogaubna. Ina, in gamoqo, bocho. Rogor muakherkhar, rogor gaaqata, bocho, am patara kasma, bocho, es. Oh, gaios, okheri iqave, bocho, bashobidan, bocho, okheri kha. Okheri kha, okheri kha. Yugo. Eos qa. Ну, а баха, я кен ити виқиде тайгули, хо ицира, ништеловани дгия дгэс чэмтис, а? Кетусис миртавцолат, кетусис. Бочо, виқиде, аба ра аре, бочо, шештани хо арахал, ме дамавицлево, да бочо, да гай, бочо. Ой, а винериуле чота исе. Исе бичо, рамо сатани яхла корцилис дгэс да ра мальчишни ки мовацвет гушин. Шер амоцхо, шеказио, штария, бочо, соп. Шер амоцхо, бочо. Шер орчи гадали да гезина, бочо, да шабатис курьерс ме вуқуред, мен телига мегаверта шенги ара, шектаро, ша. Тамати шеказио, Иса, бабу, сейчас мы можем бебе, а сейчас рогит хари, чем у нас слышит, да упине, а вы бебе, а? Ки, да упине. Маграм, ты сейчас хуа, ой, лебе, он дадам пине, вену, ки, михаки, маграм, гад, хове, бам, джо, пине. Покасу, магана, покасу, мучо, чеказио, хода, покасу, мучо. Нуко, чем мы кету си мудиш? Пот, я помню, цаки, мучо. This it, that's I call, Michelle, fight for the right goal. This one for the hood girls, them good girls, straight masterpiece. Styling, wildin', living it up in a city. Got chunks on with Saint Laurent. Gotta get my hair so pretty. Too hot. With the police and a fireman. Too hot. Hey, watch out. Yes. დადგმული ფლეშმობი ჩემ გადა ნუგოსგან კეთუსი. ვაიმე ბრაო გაი. რამშვენიერი ხარ. ვაიმე გაიოს, კარგი ხალხი არა, ებს აკეთებ ხალხი. ვაიმე გაიოს, გაჩვენე ხალხი, გიყურებს გაი. ვაიმე ისე უხდებით ერთმანეთს, როგორც გაერთიანებული ლოტკინის პრინცი და ღრმაღელის დედოფალი. ამ დღეს ხალხი არ დაივიწყოს, გაიო. ვაიმე გაჩვენე, მოგასვა, ბუჩო, ამალა მოგასვა, გეურებ. ოდე ბუჩო, ერთი წამი გაიოს. გაიოს. Ოდე ბუჩო, ერთი წამი ბუჩო. ბუჩო გავიგეს რომ ამაზე გოგოა და მაღალია და ის მარ. ბუჩო ამფოლებს როგორ ატრიალებს ბუჩო ეს რაღაცა. ამა უარჭერს ბუჩო. ო, გაო, ნუგო, ნუგო. სწორედ აი ეგ მიზიდავს მე კეთუსიში. ეს თვალები თითქოს ვნების მრიცხველია. ტრიალებს, ტრიალებს, ტრიალებს დაუსმინებს ნუგო. დაიხარ, რა რაღაცა. უნდა ვერაღა ბუჩო, გარდა როგორ შემოელო. ამ გადაწყვეტილებით რამდენიმე წერი გავიჩინე რომ იცოდე. რატო გოგო, რატო იძახე მაგას კეთინო? რა სქვია რატო? საქართველოსი ყველაზე სასურველი სასიზო ჩავიგდე ხელში, კაცო. ბუჩო, მაი, მომისმენ, ბუჩო. მომისმენ. ზათა ხარ, ახლა ეს დარჩენილი ორი პარასკევი ამ ქალს ერთად გაატარო. აი, შეკაზიო. შეკაზიო, გეური. დავედი. ბაჩის ხალს მომიყვანე მოვალ, ბუჩო, მაცადე ერთი. ყოფილი მასწავლებელი და ახლა უკვე ბებია. ვგილოცავთ გაბედნიერებას. ეს მცირედი ჩემგან. მაიმე რა საყვარელი. მაიმე თიკუნა ძალიან დიდი მომდევნო. მადლობა. უსუნეთ. ვაი მე ცხვირი გაიოს მიშველე. ვაი მე ცხვირი გაიოს. ვაი მე თუ გიარო პესიერები ვიყოთ გაიოს ეს ბავში გაიყვანი აკიტანე. აუ ვიხუმრე რა, ხუმრობას რა არის. სამერთხე. ამახა ხარში კეთოსი შენ არიტირო და ნახე, აი, დასაჩუქარი მაქვს შენთვის. ვაი მე გაი. აი, მოდი ახლა გაგიკეთებ ხო? ბაბუ, ბამუ. კეთუსი. მოდი. აი ეს საღამოს გაიკეთე. აქ ხალხია და არ მინდა რომ სალაპარაკო გახდეს ხო ხდები? დაო შენ. შენ რა გიმბიცები რა? შეგინესოლე რა. შენი ჯირი მე ხარ, რა მინდა გეხოცები, დავიენებთ კაცები. მამაკაცო, პირო, გაიო, შენი ჯირი. აი ესე გიხოცები რა. აი ესე გიხოცები. ნელაიარეთ შვიდად მიდით, შვიდად მოდი, არ მიდეს გადასრებები, გადმოსრებები, შენი ჯირი, აი ესე გიხოცები. მაქსიმუმ 5 წუთი მოქცეს ხოლმე. სად მიდიხარ? სამეგრელოში მივდივარ. აა, სამეგრელოში, ხო? ხო, მაშინ ერთ 40 წუთიას ხოლმეს მოქცემს რა. 40 წუთი გიმარა. სად მიდი? აბა მოდი ახლა გინაცოლე, დავსხეთ უცებ. გაცივდა ყველაფერი, ოჯახმა იწოლა, გამზადა, ბატი ვიეცი რა, მოდი რა გინაცოლე რა.
აი ესე გეხოცები, თქვენი ჯირილი და შემოდით რა. მოგზანდი გეხოცები რა. ხო. სად უნდა შემოვიდე რატო რესტორანში? რესტორანში უნდა დამხვდე, აქ რა თმინდე ხარ. ვა, გაიმეს, ეს რა მომივიდე ხო? აი მეკო. თქვენ არის, აი შენი ჯირილი, აი ესე მაპაზია რა. რაღაცები ამერია, გაიგე, გადარბენები მოგ წოდა. გადავალ ეხლა მე იქით ჯვარზავზე რა. აბა თუ ხარ თქვენ თანახმა ეხლა რომ აი ესე იყო და მართლა სიგიზე, სიგვარულში და სიცოცხლის და ხუშის გარდაში ხუშის. მოგესალმებით. ბოდიშით მენდელსონის მარში არ გვაქვს დინამიკი გადაგვეწვა და როგორ? აი მე რასქვია მენდელსონის მარში არ იქნება? ამ დენიხის გასათხოვარი დაკალი მენდელსონის მარშის გარშემო რეგე გამათხოვო. აი დავ დამშვი. შენ არ ინერვიულო ჩემო ქეთო? მე ვიმღერე. ელისაბედა. და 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 ბრავო, მართ ბრავო. მოგეთ მეგობრებო დავიწყოთ. პატარა გამოიწია ქეთ უფროსებს გზა დაუთმე ხელი უნდა მოაწერონ. ნუ უფროსი, დაშე მე ვაწერ ხელს. მოგასვა, ხო, მოგასვა. შეგაძლიერო, მოგასვა. იმანაც მიასვა, მოჭო. ბატონო გაიოს თქვენ ხართ. შეგვიძლია დავიწყოთ. სანამ ცერემონიაზე გადავალთ, მინდა დავა ზუსტო გაქვთ თუ არა გააზრებული რა საკეთებ. რა თქმა უნდა გააზრებული, მაქვს თუ გრელკას კაცი ჯობია. მენ ბატონო გაიო. რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ რომ გრელკავს ჯობი ვარ. მაშინ თუ ვინმე არის ძინა აღმდეგი ანახლავე თქვას ან სამუდამოდ გაჩუმდეს. კაბოტონო ისე მივიდა სახლში ცოცხალი და ისარგე ისა და თავის დედას ვისაც ჩემი ბავშვების ბედნიერება არ უხარი. პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ ხო? პრინციპში დათავოთ მგონი და დავიწყოთ. აი მოკლედ თუ ყველაფერი კარგად არის დავიწყოთ. ქალბატონო ქეთევან, ხართ თუ არამზად, იყოთ გაიოზის გვერდით და მთელი ცხოვრება უსმინოთ სახსრების ტკივილისგან გამოწვეულ კრუსუს. ბატონო გაიოს, ხართ თუ არამზად, გაანებივროთ ის და მთელი ცხოვრება ყოველდილით მიართვათ საწოლში ვალერიანის წვეთები და კარდიომაგნილი. რა თქმა უნდა თანახმად. მაშინ თუ შეიძლება აი აქ მომიწერეთ ხელი. კეთუსი. აი აქ თუ შეიძლება როგორ გაგიმართლა აი აქ მომიწერეთ ხელი რა გოგო ჩამიგდე ხელში დანდაბას მოვაწყე კეთილი მაგაინა გაქვს მაი მე კალამი აწერ კალამი მომიწანე დროზე ოჯახს მიიგდებ თუ რა არის ვერკავიკე კალამი მომიწანე კალამი მომიწანე დროზე მადლობა გაი მადლობა ეხლა შემოაწერე კუსკუ აი აქ ბატონო გაიოს აი აქ მოაწერეთ ხელი გამარჯობა. აიქა ჩემს საქმის გაკეთებას. გამწონებს ეს კალი მთელი ცხოვრება ეხლა. ნეტა არ ვიცნობდე მაინც, არ გირჩევა რა. ნუ ნახა, კაცო, ვინახა თქო. განებ მაგას თავი და მოაწერე ხელი, მოაწერე ხელი უნე. ბიჭო, მომისმინე. რა კალი ეხლა ეს არის, რომ გადაერიო. არ გირჩევ გეუნები რა. რატო არ უნდა მოიყვანო? ძალიან მაინტერესებს ეს. იმიტომ ეხლა ფერი ისეთ ვიზუალია რა აქ ამ კალს ეხლა რომ რაღაცა ასლაბარაკო ეს ხვარი ანგელოზებით მისმინე ეს ახლა აფეთ ბატონს თარეს მოსინი პოსება ფისერას ეკესიეს მე დიგენ აკი ვეღარ იბლატავს მოაწერე ხაი მისმინე ახლა კალას ეს ხალი ახლა შენ თუ მართლა მოტყავს სოლად და საომალოდ ვინმე კითხო ვინ გიჩიაო არ ვინახი ხა და არ გინახი ვაიმე, ჩემ ხელში გამოზრდილი ბაბუა გამიპრინდა, ვაიმე. რაზნელი ყოფილა მარტოვა. ეგო ბაბუ, რატო ტირე ბაბუ? აბა ვიღაცამ ხომ უნდა იტიროს. და კიდე გონკაობებს არ ვარ, უკან ტორტიდებს და არ გადამრიოთ რამე არ დამართო ტორც. აი ეთ აბა, აბა, წავედი. წავედი, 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 აბა რესტორანში ვიგო. აბა მოგიდეთ ხელი. ვისია, ვისია, ხალი. ის გამო როგორ უნდა გაყვე კაცს ცოლად არ მესმის. რას უშვება ადამიანს ეშმაკი. მოგესალმებით. გავიგემართო სული ბრძანდებით. მეც მარტო სული ვარ და მინდა რომ ჩემი გული სული და ქონება თქვენ მოგიცხნათ. ვაიმე. მაშინ ჩემი გული თქვენ გეკუთნით. ბუჭო, უცებ ხო? ბუჭო. ეშმაკი რო არა, პრობლემას არ გიქმნით ეს?
ეგ თქვენი პრობლემა, მე თქვენი ვარ, მოდით ჩემთან. არა, არა, მოიც ესე უცებ, არა. მოდით ჩემთან. ჩემ ძალი გადავივლო, რა. ჩემთან მოდით. ესე უცებ. მოდით ჩემთან. გაცო, მინდა გიჟიხარ. ჩემთან. გამიში, გაცო. მოდით. გამიში, გაცო, ჯერ რაღაცა ყავა, ა,